ისევ კონსტიტუცია და ის ორი მუხლი, რომელიც პრეზიდენტმა გახადა საკამათო. Ქართული ოცნება პირდაპირ ამბობს, რომ სალომე ზურაბიშვილმა ქვეყნის მთავარი კანონის ერთი ნაწილი უკვე დაარღვია, როდესაც ევროპაში საქართველოს სახელით სასაუბროდ უნებართვოდ გაემგზავრა. Დაბრუნებულმა პრეზიდენტმა იმპიჩმენტის შესახებ საუბრისას თავის 78 მუხლით იმართლა, თუმცა როგორც გაირკვა საზოგადოებამ, აქ მისგან კანონის ინტერპრეტირებული ვერსია მოისმინა. Მეგინ არსავიძე გვერდება უფრო მეტი დეტალით. Constituției ერთი მუხლის დარღვევის გამო თავის მართლება სხვა მუხლის არასწორი ვერსიით. Სწორედ ეს მოისმინა საზოგადოებამ სალომე ზურაბიშვილისგან. Საქართველოს პრეზიდენტმა ქვეყნის მთავარი კანონის იმ ჩანაწერის სიტყვები შეცვალა, რომელიც საქართველოს დასავლურ კურსს განსაზღვრავს. 78-ზე მუხლზე საუბარი არ სურს ოპოზიციას, თუმცა სალომე ზურაბიშვილის საქციელის ახსნისას მათი ნაწილი 52 მუხლს ახსენებს და მათივე განცხადებებიდან კაფიოდ ჩანს, რომ პრეზიდენტმა კონსტიტუცია დაარღვია, როცა მთავრობის თანხმობის გარეშე დაიწყო. Манипуляция. Ესაა სახელისუფლებო გუნდის შეფასება პრეზიდენტის განცხადებაზე. Ყველა საქართველოს ინსტიტუტი უნდა ყველაფერს აკეთებდეს, რაც მის შესაძლებლობებში არის იმისთვის, რომ ევროპული ინტეგრაციას ხელი შეუწყოს. Კონსტიტუციის 78 მუხლის ეს ვერსია, რომელსაც სალომე ზურაბიშვილი გვთავაზობს, არ ემთხვევა უზენაეს კანონში არსებულ ჩანაწერს. Ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციასთან დაკავშირებული მუხლი კონსტიტუციაში 2017 წელს ჩაიწერა, რითაც საქართველოს დასავლური კურსი ქვეყნის მთავარ კანონში განისაზღვრა. ჩანაწერი გულისხმობს შემდეგს. Konstitutsiurma organoebma tavianti uplebamosilebis pargleshi miigon qvela zoma Evropis kavshirsa da Chtiloatlantikuri khalshekrulebis organizatsiashi sakartvelos sruli integratsiis uzrunvel saqopad. Ratom shetsvala Salome Zurabishvilma konstitutsiashi nakhsenebis sitqva uplebamosileba shesadzreblobit amaze saubari arsurs opozitsias. Salome Zurabishvilis mier Evropashi gamgzavrebis mizezebis akhsnas chtiloben, tumtsa mativa gantskhadebebidanats mkafiot chans rom prezidentma konstitutsiis 52 mukhli da არღვია მაშინ, როცა ვიზიტი მთავრობის თანხმობის გარეშე დაიწყო. Უპირატესობა რას ნიშნავს? Პრეზიდენტი არის უმაღლესი წარმომადგენელი საქართველოსი, მას ამ ფუნქციების განხორციელებისთვის სჭირდება მთავრობასთან შეთანხმება. Მე მესმის მუხლი, რომ პრეზიდენტისთვის ვიზიტების აკრძალვა, როცა ამ ისტორიული შანსის წინაშე ვართ, არის დანაშაული. სიტყვებზე კი არ უნდა გამოეკიდონ ქვეყნის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ინსტიტუციას, არამედ საქმით უნდა დაამტკიცონ, რომ ისინი რაიმეს მაინც აკეთებენ ქვეყნის ევროატლანტიკური მომავლის დასაცავად. Ნამდვილად არ ვაპირებ კონკრეტული სიტყვების რაღაც და წერტილი ძიმის დონეზე შევიდე ამ შეფასებაში. ჩემთვის თლიანობაში ეს გამოსვლა იყო ძალიან კაფიო და ემსახურებოდა ქართული ხალხის ინტერესებს. Манипуляция, რომელიც არეკადრება საქართველოს პრეზიდენტს, ასე აფასებს პარლამენტის თავმჯდომარე სალომე ზურაბიშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებას. სახელისუფლებო გუნდის წევრების თქმით, პრეზიდენტის განცხადებები და ქმედებები ნათლად აჩვენებს, რომ ის საქართველოს კონსტიტუციას პატივს არ სცემს. ეს არის манипуляция, რომელიც რა თქმა უნდა არეკადრება საქართველოს პრეზიდენტს. როდესაც ასეთი манипуляция არის, რომ თითქოს 78 მუხლის საუბრობს იმაზე, რომ ყველამ ყველაფერი უნდა აკეთოს, ეს რა თქმა უნდა არ არის და არც სიტყვას არც არანაირად მნიშვნელობა ამ მუხლის საუბარია, რომ ყველამ საკუთარი უფლებამოსილების ფარგლებში და ეს უფლებამოსილებები განსაზღვრული არის საქართველოს კონსტიტუციაში. როდესაც პრეზიდენტი, რომლის ფიცი იწყება სწორედ ის, რომ უნდა იყოს კონსტიტუციის ერთგული, ასე აშკარად და ასე უხეშად დარღვევს კონსტიტუციას. ჩვენ წარსულში პრეზიდენტებთან დაკავშირებით ჰქონდა სხვადასხვა გამოცდილება, მათ შორის ერთი პრეზიდენტი დღეს ყოფილი იხდის სასჯელს, იმიტომ რომ მან სისხლსამართლის დანაშაულები ჩაიდინა, მაგრამ მე არ მახსენდება მდგომარეობა, როდესაც რომელიმე ყოფილი პრეზიდენტი არღვევდა კონსტიტუციას და თან ამას ასე აშკარად თავადვე ამბობდა. 78 მუხლი გულისხმობს, რომ ყველამ ყველაფერი უნდა გააკეთოს ევროინტეგრაციის გზაზე. საუბარია სახელმწიფო ინსტიტუტებზე, სტრუქტურებზე, თავისი უფლებამოსილების ფარგლებში. ამ სიტყვებს თუ გამოუტოვებთ, შემდეგ მივიღებთ შეცდომით მოცემულობას და მანიპულირებას უხეს, რაც სამწუხაროდ გუშინ ქალბატონმა სალომემ გააკეთა. შენ რომ არ გეკითხება ადამიანი, იმ საქმეს არ უნდა აკეთებდეს. მაგალითად, მას შეუძლია თავის ქვეყანას მხარი და უჭიროს თავისი განცხადებები. ამ დროს ის ამბობს, რომ არ ვიმსახურებით და არც ახლა ვიმსახურებ. იქ წერია თავისი უფლებამოსილების ფარგლებზე და თავისი უფლებამოსილება სადაც არის, იქ აბუჭებს და იქ როგორ გააკეთებს, რაც მისი საქმე არ არის. საქართველოს პრეზიდენტი საკუთარ ამბიციებს უფრო წინ აყენებს, ვიდრე საქართველოს კონსტიტუციას. კონსტიტუციაში არის ძალიან კაფიო ჩანაწერი და ნებისმიერი ადამიანი ამ
იმას არ ჭირდება იურიდიული განათლება, უბრალოდ ჭირდება კითხვის კარგი ცოდნა, გაიცნობა კონსტიტუციის ტექსტი და შეხედავს და დაგვირდება ზურაბიშვილის ქმედებებს, ძალიან მარტივად გამოიტანს იმ ასს, რომ ის ნამდვილად არღვევს კონსტიტუციას. საგარეო ურთიერთობებში წარმომადგენლობით უფლება მოსილებებს პრეზიდენტი მთავრობის თანხმობით ახორციელებს. სწორედ ამ თანხმობის გარეშე გაემგზავრა ევროპაში სალომე ზურაბიშვილი. ამ ნაბიჯით პრეზიდენტმა კონსტიტუციის 52 მუხლი დაარღვია. სალომე ზურაბიშვილი თავს იმართლებს ამავე დოკუმენტის 78 მუხლით, რომელსაც არასწორი ფორმულირებით განმარტავს.